საქართველოს პროკურატურამ ჯგუფურად მოქალაქეთა დიდი ოდენობით თანხების მითვისების ფაქტზე სამპირს ბრალდება წარუდგინა. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ჩატარებული გამოძიებით დადგინდა, რომ შპს ქართრეიდის დილერმა და ამავე კომპანიის დირექტორებმა ამერიკის შეერთებულ შტატებში ავტომობილის შეძენის სურველი 7 პირისგან 209,220 ამერიკული დოლარი მიიღეს, საიდანაც ავტომობილების შესაძენად მხოლოდ 155,210 ამერიკული დოლარი გადარიცხეს, ხოლო 122,712 ამერიკული დოლარი წინასწარ შეთანხმებით ჯგუფურად მართლსაწინააღმდეგოდ მიისაკუთრეს, რითაც დაზარალებულებს დიდი ოდენობით ზიანი მიაყენეს. სამივე პირს ბრალდება წინასწარ შეთანხმებით ჯგუფის მიერ დიდი ოდენობით სხვისი ნივთის მართლსაწინააღმდეგოდ მითვისების ფაქტზე წარედგინათ, რაც სასჯელის სახე და ზომად 7-დან 11 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. პროკურატურა ორი პირის მიმართ აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდების, ხოლო კიდევ ერთი ბრალდებულის მიმართ გირაოს გამოყენების შუამდგომლობით სასამართლოს კანონით დადგენილ ვადაში მიმართავს. შინაგან საქმეთა სამინისტრო აგრძელებს გამოძიებას სხვა დანაშაულებრივი ეპიზოდების და დანაშაულებრივ ჯგუფში მონაწილე პირების დადგენის მიზნით. საქართველოს პროკურატურა მოუწოდებს მოქალაქეებს მათ მიმართ განხორციელებული ანალოგიური ქმედების არსებობის შემთხვევაში დაუყოვნებლივ მიმართონ სამართალდამცავ ორგანოებს.